არ ვიცი რამას გადავიდე პირდაპირ, იმიტომ შენ ახსენე ძალიან კარგი მომენტი, რომ შენ ამ უამრავ ცნობებში რაც შეაგროვე და ახლა მეორეჯერ ხვდები შემთხვევით, როგორც პირველად შეხვდი შემთხვევით, ასევე მინდა თუ გინდა ამოჭერი, მაგრამ მე იძულებული ვარ საჯაროდ გაგიცხადო ჩემი უღმესი მადლობა და მადლიერება, რასაც შენაკეთებ ამ ქართული საქმისათვის, რომ ასეთ დიდებულ ადამიანს არ ვიწყებ.